Ասյասայի մթավարի դեպատեպիտ գրունդ էպիտ պիրդապիր էթերշի դա գադացեմի սամնածլշի չույն շեվեցտեպիտ գավարգույոտ ռասուրս օպոզիցիաս։ Եգոտ, կու ենթան գադմուդի վաշտոր է դամգիտխությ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  ալիրոմ ունդա դայինիշնոս վադամդելի արջերնեպի, մագրամ, ամաս վին ամբոպս, խոլոտ դկեն ամբոպտ, թու իցիտրոմ խելի սուպլեպած տանախմա ամ պարի էց։ Կամար ջոբատ։ Դա թուք կոնդա, թուք է ոպոզիցիաս, թան սխա պարտի էր, թան Պատոնի լևանիս պարտի աստան, ամ թեմաստան դակավշիրեպտ գուակ շետանխվեպա, թա շեպտանխթի թիմազերով, այկ հալբատոն թակոստան դապատոն գյորգի վաշտած դեստան մի վիտետ էրթոբլիվատ, թավելապարակոտ սրուլ խոպիլատ, հարայես ջերջերովիտի շել իրուլա չեմի իդիէ, չենի իդիէ իգո, շեմ դեկարի ախով որի պարտիս իդիէ, մերը գույնդա գաղթե սամիս, մերը խութիս դա, մերը վիսրո գաղթե բա, մերը մի ույդետ խելի սուպլեպ աստա։ Ես իդիէ, իցի տրամա ինտերեսևս, անու, ամ իդիազի գալիպ դեպիտ բոլոս դա բոլոս, սարչևնո սիստեմի շեցվա, իրազեց ալիկո Սաուբրովս, ես արիս ուղոլազեմ թավարիտք են թույս, թու ես արիս ադգիլո բրիվի արջերն է պիտա, ես տքենի իդիա իգո թուարա, պունեբրույ բարիերիտ, խոյլա դոնեզ է խվալի դան։ Իմ իսրած հալի կոստույս դա լևանիսուս նիշուլովանի է, իտանխրևոդամ թելի օպոզիցիա։ Նացիոնորը մոձրավովիս Եվրոպուլի Սակարթելոս լելոս դա գյորգի Վաշադիս Այբ ատոն է, այս հացեխիպս արջենու սիստեմս, մեկ եկ դա ասև է մա ինտերեսև ստքենի իդիա ուկ է ադգիլո բրիվ արջենում թանդակավշերպիտ, ես ստքենի պարտիս իդիայի խո, թու իմեզ գան ույս մինետ դա մոգեծոնատ ես իդիա։ Ես իդիա դիդիխանի իկո մուսիրև դա պոլիտիկուր սիրցեշ, մե վիցոդիր ու իկո ես իկո պասիլիտատորեմիս իդիա, մագրով, ինա ինդան պասիլիտատորեմ մեզ արդա ադաստուրես, մե գամոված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 
პირველად ვისგან გაიგეთ ეს არ გახსნა? პირველად ვისგან გავიგე? პირველად ვისგან გავიგე? თუ არ ვწდები ბადრი ჯაფარიძე მითხრა პირველად. შეიძლება ვწდები, მაგრამ მახსოვსო ბადრი ჯაფარიძემაც მითხრა და პირველად იყო თუ მანამდე სხვა ვინმე მითხრა არ მახსოვს. იაგოსთან უნდა გადავიდე მომდევნო კითხვით, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ნაციონალური მოძრაობის პასუხი. ისინი ამბობენ რომ ამ ვითარებაში თუ კი არ იქნება ვადამდელ არჩევნებზე შეთანხმება, ეს აღიქმება როგორც ოპოზიციის მარცხი და გამოდის რომ ხელისუფლებამ უბრალოდ ყური შეათრია ოპოზიცია პარლამენტში. ანუ გამოდის რომ ნაციონალური მოძრაობა არ შედის პარლამენტში, ეს თქვენი 113 ხმა, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ გროვდება. მაშინ რაღაცა ლაპარაკობ თემებზე, რომელიც შესაძლოა უხარია ხელისუფლებას. ნახე, მე რამაძლევს ასე ოპტიმიზმის საფუძველს, მაგას აგიხსნით. მოლაპარაკების მაგიდაზე იყო სამი საკითხი. მე სამი საკითხი იყო, აი პირველივე დღეს რო შევიკრიბეთ, რა გვინდა პოლიტპატიმრები? Ну, მე საქვია ჟვანიას იმას აზრი არა აქვს, ამიტომ საარჩევნო რეფორმა. და მესამე ვადამდელი არჩევნები. ჩვენ თხოვეთ ჩვენს პოლიტიკურ პარტიებს, ჩვენს მეგობრებს, ჩვენს პარტნიორებს ერთ საკითხი ჩაგვემატებინა. ეს იყო მესამე საკითხი. პროპორციული არჩევნები ბუნებრივი ბარიერით, რის გამოც თქვენ ცითით რომ ბოლო ორი წელია ვიბრძვით ქართული საზოგადოება. თქვენ ტყუიაც კი მოხვდათ მაგ თემასთან დაკავშირებით, მე მახსოვს. დიახ, მადლობა. ის რა ქვია, ჩვენ დაგვთანხმდნენ და შავამატეთ. ცოტა ხანი გადის დრო და მოდის ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები და გვეუბნებიან რომ ეს ვადამდელი არჩევნების საკითხი მესამე რო არ გამოვიდეს დესტრუქციული ჩვენს ფასილიტატორებთან, ელჩებთან, მოდით ალტერნატივა და როგორცა ჩამკეტი ის და ულტიმატუმი რო არ გამოგივიდეს, ესე ვთქვა რომ ქართულ ოცნებას ვადამდელი არჩევნები ან პლებისციტი მოვთხოვოთ. დიახ.
შესაბამისად ადამდელი არჩევნები ან პლევისციტი ჩვენი ალეკოელისაშვილის არცხო პარტიების იდეა არ ყოფილა. ვადამდელი არჩევნების ჩანაცვლება პლევისციტით მოხდა ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს მიერ. ჩვენი ეს შეთავაზება, რაც ახლა ჩვენ წეღამ საუბრობდი და რატომ რაღაც ეჭვი მიიტანეთ, რომ კობახიძეს ესეთი პოზიციაა. არა, უბრალოდ ვერ გავარკვიეთ, საიდან მოდიოდა ეს იდეა და ვისი შემო. ჩემ მათ ჩათვალეთ. კი ბატონო, კარგით. დიახ. წარმოგიდგენთ, რომ ეს თვითონ ეს ჩანაცვლება, სვადამდელი არჩევნების პლებისციტით მოდის ნაციონალური მოძრაობიდან და ევროპული საქართველოდან. ჩვენ როდესაც ამ იდეას ვაჟღერებდით, გავითვალისწინეთ ჩვენი კოლეგების ინტერესები. და ვიფიქრეთ, რომ პირველი ინტერესი არის მორალური საკითხია, ყოველას გვაერთიანებს პოლიტიკური პატიმრები. მეორე საკითხი ასევე ყოველას გვჭირდება და ყოველა თანხმდება საარჩევნო კოდექსი. მესამე საკითხი, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს და ვთხოვეთ ჩვენს კოლეგებს, რომ იცით რა, ჩვენი ინტერესებიც გაითვალისწინეთ, თუ თქვენსაც რო ეძახით, ჩვენიც თქვით. მე სხვადასხვაგვარად ცოტათი ნაწყენი ვარ, იმიტომ რომ სათანადოდ არ ხდება ამ თემის მათ შორის მედია ენგეიჯმენტი. არ ხდება. ნაწყენი ვარ, ხო მაქვს ამის უფლება. მე სულ ვადამდელ არჩევნებს და პლებისციტს ვიძახი, თქვენც იცით. დიახ. მეოთხე საკითხი, რადგანაც იყო ისეთი, რომ ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ ეს არის ჩემთვის წითელი ხაზი, ხოლო ოპოზიცია ამბობს, რომ ვადამდელი არჩევნები არ ჩატარება, ასევე არის ჩემი წითელი, ჩვენი წითელი ხაზი. ჩვენ ესეთ რაღაცა, როცა გავიგონეთ ეს იდეა, ეგრევე ჩავავლეთ, რომ ფაქტობრივად ეს იყო იდეა, რომელიც არც ერთ წითელ ხაზს არ ლახავდა, მაგრამ ორივეს ინტერესებს ითვალისწინებდა და ნიკას ვეთანხმები, მე სახე ამძრალი არავინ არ უნდა შევიდეს. დიახ. ოპოზიციიდან, ხო? შესაბამისად ისეთი გეგმა ყოფილიყო, რომ არც ოპოზიციას ხონოდა სახე გამძრალი, არც ხელისუფლებას. თქვით, რომ რაც თქვენ თქვით, პლებისციტი ხო გინდოდათ, კაცო? ოპოზიციას ხო უნდოდა პლებისციტი? ეს ხო მე არ მინდოდა. კი. პლებისციტი ვაქციო. აქ რატომ არის ადგილობრივი არჩევნების ქცევა პლებისციტად? აი, კავშირში არჩევნების გაყალბებასთან, აი, ზოგადად პლებისციტი რა კავშირშია არჩევნების გაყალბებასთან? ადამიანებმა, დიახ. ადამიანი არჩევნები კი არა, ადგილობრივი არჩევნები კი არა. ზოგადად პლებისციტი რა შუაშია არჩევნების გაყალბებასთან. ერთო საყალბო მოგიყვება. ეს არა, მაცა. ეს როგორც თქვენ აღნიშნეთ, იყო მოძებნილი როგორც შუალედური ვარიანტი იმის ვითარების განსამუხტად, რომ აი მოდით ამრჩევოს. კითხოთ, რადგან ერთი მხარე ამბობს, რომ გაყალბდა, მეორე მხარე ამბობს, რომ არ გაყალბდა და ამ ქვეყანაში არ არის სახელმწიფო ინსტიტუტები, სადაც ვინმე დიახ, სასამართლო, სადაც შეძლებდა ადამიანი რომ დაედასტურებდა. თქვენს არგუმენტაციას გამოვიყენებ, ზუსტად აი სიტყვას არ შეგვიწევს არგუმენტაციაში და ვამბობ, რომ ზუსტად იგივე მოტივით მოვიფიქრეთ ჩვენ ის, რომ ადგილობრივი არჩევნები გამოვიყვანოთ, გამოვიყენოთ პლებისციტად, რადგანაც ქართულოცნებას თავმოყარეობის საკითხი გონია პლებისციტის დანიშნვა, თქვათ, რომ იგივე შედეგი მივიღოთ ისე, რომ ქართულმა ოცნებამაც შეძლოს სახე შენარჩუნება, ჩვენც შევძლოთ და იგივე მივიღოთ, რაც გვინდოდა. ეს არის კომპრომისი და ზუსტად იგივე მოტივით არის განპირობებული, რა მოტივითაც თქვენ წეღან ახსენეთ პლებისციტი რა კავშირშიც არის გაყალბებულ არჩევნებთან. ზუსტად იგივე მოტივით. ცოტა რთული სქემა ხო არ არის, ბატონო იაგო, ამ მრჩევლისთვის როგორ უნდა გვეშინოდეს ისეთ დროს? არა, მე ვამბობ ამ მრჩევლისთვის განმარტება იმის, რომ აი გაყალბდა არჩევნები, მე მივდივარ ხა ადგილობრივ არჩევნებზე, მაგრამ ეს ადგილობრივი არჩევნები ის კი არ არის ადგილობრივი არჩევნები, მხოლოდ რომ აი საკრებულოში გამგეობაში მე რად ვიღაცა უნდა ავირჩიო, არა ეს სირთულის ნაწილშიც გეთანხმებით, მაგრამ წარმოიგინეთ, ამის ახსნა უფრო რთულია თუ ადამიანს რო ეკითხები, რომ პლებისციტს ვატარებ იმასთან დაკავშირებით, არჩევნები გაყალბდა თუ არა. ეს ხო სამყაროში არავის არ უქმნია. არასოდეს. არის პლებისციტი, პლებისციტი. პლებისციტი ხო ასეთი შეკითხვით უნდა ყოფილიყო, თუ არ ვწდები, უნდა დაინიშნოს თუ არა. მაგრამ შინაარსი ხო ეგ იყო, რატო დაინიშნა? ამიტომ მაგრამ ეს ხო არაფერს ეს ხო არის საკითხი. მაგრამ ბატონო იაგო, ამაზე ხელისუფლება საუბრობს თქვენი ინფორმაციით, ანუ მოდი. მე ჯერ ხელისუფლებასთან რა მინდა, ისინი სხვაგან არიან, ზემოძიან. ჩვენ ჯერ ჩემს კოლეგებს ოპოზიციაში. ხო, ჯერ ჩემს კოლეგებს ხელისუფლებასთან რა აზრი აქვს ნისვას, თუ შენს კოლეგებს ვერ არწმუნებ ამ იდეის სამართლიანობაში. ხო, აქედან და ანუ ჯერ გინდათ რომ ოპოზიცია დაარწმუნოს. ოღონდ ისრა, მე მართლა დაარწმუნების რეჟიმში ვარ, მაგრამ მე პასუხის მოთხოვნაც ვიცი. ვირტყმევინები ზოგადად, როდესაც ადამიანები აბუჩად მიგდებენ და პასუხის ღირსად არ მთლიან და როცა ას ვერ ეკითხები, ბეს პასუხობენ. მე შემჩნეული მაქვს ქართულ მედია სივრცეში, მაგრამ ნელა მივყვები, ჯერ პირად საუბრებში ხვდები პოლიტიკურ პარტიებს, ველაპარაკები, ვეცდები დავარწმუნო. მერე გადავალ საჯარო სივრცეში. საჯარო სივრცეში მოვთხოვ არგუმენტაციას, რა არის ამის საწინააღმდეგო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რასაც ვითხოვ პირველივე დღიდან. თქვენ რასაც ამბობთ ხალხო, დიახ, და ხელისუფლებამ რო გვითხრას უარი და გვითხრეს უარი, ახლა წითელი ხაზია და ჰაი და ჰოი. დიახ, ჩვენ ხო უნდა ადგილობრივი არჩევნებისთვის რო ემზადებით,
რანაირად შეიძლება ემზადებოდე ადგილობრივი არჩევნებისთვის, მაშინ როდესაც პარლამენტში გაქვს ბოიკოტი და არ შედიხარ და არ დაკმაყოფილებულა შენი მოთხოვნა ნებავთ ადამიანთა არჩევნებთან დაკავშირებით, ნებავთ პლებისციტთან, რაც გინდა ის იყოს. რა ვუთხრა, თამარ, ჩემს ამომრჩეველს? მარტვილის არჩევნებში მიიღე მონაწილეობა? ეს კითხვა სხვა ჩერს მეც არა ერთხელ დავსვი. ჩემთვის ის თვითონ იყო წითელი ხაზი. აი მე მინდა თქვენი დახმარება. სხვათაშორის მე თქვენმა ტელევიზიის დირექტორმა რომ დაგვიბარა გადაცემაში, მე მინდოდა მეთხოვა ნიკასთვის და ახლა ასე საჯაროდ ვთხოვ, რომ მე მჭირდება მაგალითად თქვენი მედიის დახმარება, მთავარის დახმარება მჭირდება იმაში, რომ ოპოზიციისგან გავიგო პასუხი. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა, მაშინ როდესაც გაყალბებულია საპარლამენტო არჩევნები, არ არის დანიშნული ახალი არჩევნები, ესაკითხი არ არის მოგვარებული. მაშინ არა თანმიმდევრულობად არ გეჩვენებათ? როგორ ამხსნათ? ან თქვენ როგორ უხსნით თქვენს თამომრჩევლებს? ან მე როგორ ავუხსნათ ჩემს თამომრჩევლებს, რომ პარლამენტში არ შევდივართ? ბატონო, სხვათაშორის ეს კითხვა მე არაერთხელ დავსვი ამ სტუდიაში, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან, ისევე როგორც სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, და ისინი პასუხობენ ასეთ რამეს, რომ შემოდგომამდე და ადგილობრივ არჩევნებამდე ოპოზიციის აქტიურობით და რა თქმა უნდა ხალხის აქტიურობით ვითარება მკვეთრად შეიცვლება და ეს არ იქნება ისე. დანიშნავს ხელ ანუ ნიშნავს იმას, რომ დაინიშნება ადამიანთა არჩევნები. ხო, ამას ნიშნავს თუ შეიძლება? სავარაუდოდ მე არ ვარ დაინიშნა. ხო, ანუ მე არის პირობა მინდა, იცი რაში მინდა თქვენი დახმარება. როგორც თქვენ ხო თქვენგან აიღეთ პირობა, რომ ციტყვაზე არ შევალთ მარტო. ჩემგან ხო გაქვთ ეს პირობა? მე ისე მინდა ჩემი პოლიტიკური პარტნიორებისგან პირობა მქონდეს, რომ თუ არ იქნება შეთანხმება, ან ახალი არჩევნები არ დაინიშნა, რაღაც არ ხდება, არ გავიდნენ არავინ ადგილობრივ არჩევნებზე. იმიტომ ეს ჩემთვის არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი წითელი ხაზი, იმიტომ რომ ნახეთ, მე არც მართლა ხელფას აღებავ, აი წარმოიდგინეთ, არაფერს არ ნიშნავსო თქო რომ ამბობ. მე ესე არ უყურებ. ნახეთ როგორ არის, თქო რომ ახლა მე რო ესეთ მოვიქცე. პარლამენტში გავუგზავნო ჩემი ანგარიშის ნომერი. ისინი ხელფას მირიცხავდნენ ჩვეულებრივად. მე დავდიოდე პარლამენტში, არ დავდიოდე პარლამენტის შენობაში, ხელფას ვიღებდე და ვიძახდე რომ არ ვარ პარლამენტის წევრი, ბოიკოტს ვაცხადებ. ამას ვინაკეთებს ბატონო? ამას ეს ხომ ასე არ არის. ამას ვინაკეთებს? როგორ? გუშინ მე და ქალბატონი, გუშინ მე და ქალბატონი თაკო ეთერში ვიყავით ერთად. ქალბატონი სამდრო სამადაშვილი იყო. მე არ ვაკეთებ და არა, რა თქმა უნდა, ქალბატონი თაკო არ არის. მაგრამ წარმოიდგინეთ, ჩემთვის ქალბატონი თაკოს პარტიას დიდი პატივის ცემა, რომ თავარი ხო არის ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, რომ წინა პარტიაში ხო მიცით, რომ ყოფილ დეპუტატებს, რომლებიც იყვნენ წინამოწევის პარლამენტის წევრები, მათი რეკვიზიტები შესაბამისად ინახება პარლამენტში და მათ ძალით აძლევენ, ურიცხავენ ხელფასს. ძალით? ძალიან ჯიბეში არავინ არ ოპერაციას ეხლა ხო ფასილიტატორებთან ლაპარაკობ, მართალს საბანკო ოპერაციის გაკონტროლება ეხლა ძალიან ძვირია. ქალბატონო, ნახეთ, ჩვენ ხო ფასილიტატორებთან ლაპარაკობ, მართალს გეუბნები. ლევან, ერთ სამგე ფასი ხო? არა, ბაჩუ ქარდავა მეგონებენ პასუხი. არა, არა, არაზე არ არის. თუ ვიღაცას ერიცხება, გააუქმე ბანგარიშ და არ ჩაგერიცხება. პარტივი ამბავია. არ ფუტხაში ლაპარაკობ. ეს ფასილიტატორებთან ჩანვართ არასერიოზულად. ამის გამოა, ნახეთ, ამის გამოა, რომ ამერიკის ელჩი გვეუბნება რომ შედითო, ევროკავშირის ელჩი გვეუბნება რომ შედითო, გუშინ ევროპარლამენტმა თქვა რომ შედითო. აი მე მინდა ჩვენ არ გავუმართოთ ევროპარლამენტის განცხადებაში მეორე ნაწილიც იყო და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილიც იყო და არასერიოზულობის გამო არის ეს, ანუ ბატონო იაკობს, თქვენ პრობლემას ესქნის? აბა, აბა, არასერიოზულობა ზოგადად არ გამქნის პრობლემას.